25 ნოემბერს ტყიბულის მუნიციპალური თეატრის სცენაზე საქართველოს კათალიკოს პატრიარქის ილია მეორის მოღვაწეობისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. მადლი ღვთისაგან ჩვენზე და ასე დაასათავროს ორგანიზატორებმა ერის სულიერი წინამძღვრის 91 საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილი ღონისძიება. საღამოს თავად იდეის ავტორი თეატრის დირექტორი ლალი კუბლაშვილი უძღვებოდა. სცენაზე პატრიარქის ნათლულები მიიწვიეს, რომლებიც თეატრის ადმინისტრაციამ სპეციალურად მათთვის შექმნილი ბარათებით დაასაჩუქრა. შედგა საცეკვაო ნომრები, მათ შორის რამდენიმეს პრეზენტაცია სწორედ ამ დღეს შედგა. თეატრის დასის მიერ ნამღერმა საგალობლებმა ღონისძიებას კიდევ უფრო მეტი სულიერება შემატა. ნაჩვენები იყო ფირიც, რომელიც გასულ წელს პატრიარქთან თეატრის კოლექტივის ვიზიტსა და მისთვის საგანგებოდ დაწერილი ბერი გაბრიელ სალოსის ხატის გადაცემას ასახავდა. ემოცია იყურებოდა სცენიდან და ასეთივე ემოციით რეაგირებდა დარბაზით. მიხარია, რომ აღდგა ტყიბულის სცენა, ისევ დაუბრუნდა ძველი სიცოცხლე. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია ყველა ქართველისათვის და განსაკუთრებით ჩემთვის, რადგან ჯერა უფალი ყოველთვის მოულენს საქართველოს გასაჭირის დროს მხსნელს და ეს მხსნელი არის ზუსტად დარწმუნებული ვარ ჩვენი პატრიარქი. უსაზღვრო ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა ყველას, ვინც ასეთი ლამაზი საღამო გვაჩუქა და ღმერთმა დიდხან საცოცხლოს ჩვენი პატრიარქი და მისი ლოცვა-კურთხევა შეწეოდეს სრულიად საქართველოს და ყოველ ადამიანს. მუსიკალური ნომრების პარალელურად თეატრის სცენას მხატვრული კითხვის ტრადიცია დაუბრუნდა. პატრიარქის მოღვაწეობისადმი მიძღვნილი ღონისძიებები საქველმოქმედო ხასიათსაც ატარებს. აფხაზური სახლის მშენებლობის საქმეში, რომლის იდეაც უწმინდეს ეკუთვნის, ჩვენმა პატარა ქალაქმა საკუთარი წვლილი შეიტანა და თეატრის ფოიეში მდგარი შესაწირი ყუთი 400 ლარამდე შეაფსო. საღამოს კულმინაცია კი ერის სულიერი მამის მოღვაწეობით შთაგონებული ლექსის სტრიქონები აღმოჩნდა. აქტუალურებული ვარ იმ ღონისძიებით, იმ სულისკვეთებით, რაც ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრის ადმინისტრაციამ შეძლო გაეკეთებინა ქალბატონ ლალი კუბლაშვილის ხელმძღვანელობით. ისეთი ლამაზი საღამო შეძგა და ისეთი ერთსულნება სუფევდა ერთსა და ბერს შორის და ისეთი საჩუქარი გაკეთდა და ხაზი გაესვა ამ შემოწირულობებით ჩვენს პატივისცემას სულიერებისადმი, კიდევ ერთხელ უღრმესი ადამიანური მადლობა ადმინისტრაციას და ჩვენს საზოგადოებას, რომ ესეთი გულისხმიერები არიან, ესეთი თბილები არიან და ესეთი ეროვნულები არიან. შესაწირი თანხა ნამდვილად არ არის ცოტა. ჩვენ ვერც ვიოცნებებდით 400 ლარამდე აგვეკრიბა. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ეს ჩვენ გვჭირდება, ჩვენ სულიერ მდგომარეობას ჭირდება, რომ უწმინდესის მიერ აღსრულებული საქმეების თანაზი არივიყოთ. მე 1000-ჯერ უფრო მოხარული ვარ, რომ თანხაც ნორმალურია, ჩვენ ღირსეულად წარუდგებით ისევ უწმინდესის წინაშე.